გამარჯობა, დღევანდელ ვიდეოში მანქანაზე დავაყენებთ საჭის სწრაფ მომხსნელს, ანუ quick releaser hubs, steering wheel, quick releaser hub, ესე ქვია ინგლისურად, ну ქართულად ესე გადმოვთარგმნე მოკლედ და კონკრეტულად საჭის სწრაფი მომხსნელი, მეტი უკეთესი სამწუხაროდ ვერაფერი ვერ მოვიფიქრე. დავიღებთ ამ დეტალს, უკვე ჩამოვიდა, საკმაოდ დიდი ხნის წინ გამოვიწერე, თუმცა ჩინეთიდან მოდიოდა და ჩამოსვლას დიდი დროც მოანდომა. ავიღოთ ეს დეტალი, შემდეგ გავუკეთოთ unboxing-ი, შევხედოთ როგორია ერთი შეხედვით და საერთოდ ღირს თუ არა ამის დაყენება. მოკლე review გავუკეთოთ და შემდეგ უკვე დავაყენოთ მანქანაზე. თუმცა სანამ ამ ვიდეოზე გადავალთ, მანამდე კვადრო პროექტთან დაკავშირებით კიდევ კარგი სიახლეები გვაქვს. ყველაზე მთავარი რაც არის ის, რომ გიგამ რგულიამ ჩემმა მეგობარმა მომწერა, რომ ქონდა მას ეზოში ეგრეთ წოდებული პადიომნიკი და შეძლო ეთხოვებინა ჩემთვის, რაც სიმართლე გითხრათ ძალიან დიდი პრობლემა მოგვეხსნა მე და ხვიჩას. ასევე ბოლო ვიდეო როგორც დამთავრდა, უნდა მიმეწერა იმ ადამიანისთვის, ვისთანაც გადამამისამართა პირველმა ადამიანმა, ვისაც მივწერე კოლოფის სამაგარ კრონშტეინზე. და ამ ადამიანმა მომწერა, რომ ერთადერთი გამოსავალი იყო, რომ მეყიდა უკვე გამზადებული კრონშტეინი, თუმცა რუსეთიდან ჩამოტანა საკმაოდ დიდი თანხაც ჭდებოდა და პლუს ამას დროშიც ძალიან იწელებოდა. ასე რომ გადაწყდა გეგმა B არის ის, რომ მირზას უნდა გამოვართვათ მე და ხვიჩა მძრავის ბლოკი, ტრავერსი, ერთმანეთზე ავაწყოთ და შემდეგ უკვე ჩვენთან დავამზადოთ ეს კოლოფის სამაგრი კრონშტეინი. ასე რომ ესეთი კარგი სიახლეები გვაქვს კვადრო პროექტთან დაკავშირებით. ეხლა კი მივიდეთ, ავიღოთ ჩვენი ჩამოსული ამანათი, გავუკეთოთ unboxing-ი, ერთი შეხედვით შევაფასოთ და შემდეგ დავაყენოთ მანქანაზე. ეს აღარ გვჭირდება და გვინდა აი ეს. აქტევს. ესეთი რაღაც, რომელსაც უკვე ნახავთ სახში და თან ავწონით, იმიტომ რომ წონითაც შეიძლება მივხვდეთ, რამდენად ხარისხიანი და სანდოა თვითონ ეს დეტალი. რაც უფრო მძიმეა, ეს იმას ნიშნავს, რომ კარგი მასალით არის გაკეთებული, ასე რომ დანარჩენი უკვე ნახოთ დეტალურად, გავუკეთოთ unboxing-ი. და კიდევ ერთ ძალიან მნიშვნელოვან დეტალზე მინდა თქვენი ყურადღება გავამახვილო, როდესაც ვიდეოს ვდებ, შემდეგ ბევრი ადამიანი წერს კომენტარში კითხვებს, მაგრამ ძალიან ბევრიც წერს ისეთ კითხვას, რაც უკვე ვიდეოში ნახსენები მაქვს და თან საკმაოდ ისეთი გადაღეჭილი ფორმით. შემდეგ მე თვითონ მგრძნობ ცოტა უხერხულად თავს, პასუხს ვცემ რა თქმა უნდა მაინც, თან ვუთითებ იმ წუთს და წამს, როდესაც მაგ მომენტზე ვლაპარაკობ, რასაც მეკითხება ეს ადამიანი, თუმცა ჩემი დიდი თხოვნა იქნება, რომ ვიდეოს უყუროთ თავიდან ბოლომდე, იმიტომ რომ მთელი ჩემი ვიდეოების ფორმატი მაქვს აწყობილი ისე და ქრონომეტრაჟი დალაგებული, რომ თუნდაც ერთი წუთიც რომ გამოტოვოთ ვიდეოსი, უკვე ჩათვალეთ, რომ მთელი ვიდეოს შინაარს კარგავთ. მე ვცდილობ მაქსიმალურად, რომ ვიდეო ან იყოს შინაარსობრივად დატვირთული, ან თუ რაღაც მომენტში შინაარსი არ იკითხება, ვიზუალურად იყოს დატვირთული, ანუ საინტერესოდ იყოს გადაღებული, რომ ადამიანმა შეიძლება რაღაც მისთვის ინფორმაციული ვიდეო არ იყოს, მაგრამ უბრალოდ საინტერესოდ არის გადაღებული, კარგი ეფექტები, კარგი slow motion-ები და ასე შემდეგ. და ამის გამო უყუროს. ანუ ჩემი ძალიან დიდი თხოვნა იქნება, რომ თუ ვინმეს ინფორმაციულად გაინტერესებთ, ჩემი ვიდეოები უყურეთ თავიდან ბოლომდე, იმიტომ რომ გამოტოვებით თოვებთ მთელი ვიდეოს შინაარს, შემდეგ მეც უხერხულად ვგრძნობ თავს, რომ მიგითითოთ, რომ ამაზე უკვე ნალაპარაკები მაქვს, აი ამა და ამ ვიდეოში, აი ამა და ამ წუთზე, ამა და ამ წამზე. ასე რომ, ჩემი დიდი თხოვნა იქნება, რომ უყუროთ ვიდეოს ბოლომდე. მადლობა, თუ
თუ გაითვალისწინებთ, ძალიან კარგი იქნება, არც მე ვიგრძნობ უხერხულად თავს და არც თქვენ. რაც შეეხება შეფუთვას, გარედან იმის მიმანიშნებელი, რომ ეს ნამდვილად ორიგინალი მომავალ მსგავსი არაფერი არ აწერია, აქვს ესეთი წარწერა, უბრალოდ სტიკერი, რომელზეც აწერია black, რაც ნიშნავს იმას, რომ შიგნით თვითონ ეს დეტალი არის შავი. გარედან შეფუთვაც საკმაოდ ისეთი შელახულია, თუმცა ჩინეთიდან მოდიოდა და ნამდვილად ვერ მოვთხოვთ იმას, რომ შეფუთვაც მაინც და მაინც კარგ მდგომარეობაში იყოს, ამ ხალხზე გამოიარა ბოლო-ბოლო, სანამ ჩვენამდე ჩამოვიდოდა. რაც შეეხება შიგნით არსებულ დეტალებს, გვაქვს ესეთი ორი ზომის ბოლტი და ორი ზომის 6 კუთხედი. რომლითაც ერთი ნაწილი მაგრდება თვითონ საჭის გადამყვანზე, ხოლო მეორე ნაწილი მაგრდება თვითონ საჭეზე. აი ესეთი სხვადასხვა ზომის 6 კუთხედები და ბოლტები გვაქვს. ეს გადავდოთ გვერდით და ნახოთ უკვე თვითონ ეს დეტალი და შევაფასოთ. ასევე ესეთ ახეულ პარკში დევს. მაგრამ ერთი შეხედვით საკმაოდ კარგად გამოიყურება. მან შეეხება ამ წარწერას ადვილად, ნამდვილად არ აძვრება, საკმაოდ ხარისხიანია, მაგრამ თვითონ თლიანობაში უკვე ჯერ არც დაგვიყენებია და აი ამ ადგილას არ ვიცი ხედავთ თუ არა, უკვე საღებავს ხარვეზი აქვს. წონითაც საკმაოდ მძიმეა, 600 გრამია, რაც იმას ნიშნავს, რომ მასალა ნამდვილად კარგია, ნუ ფასიდან გამომდინარე, $37 ღირს ეს დეტალი და ნუ მეტი ნამდვილად არაფერი არ მოეთხოვება, იმიტომ რომ ფასთან მიმართებაში საკმაოდ კარგად გამოიყურება. არანაირი ფოლხვა, ანუ ეგრეთ წოდებული შატკა არ აქვს, რაც რა თქმა უნდა მნიშვნელოვანი არის, იმიტომ რომ საჭეზე მაგრდება ეს დეტალი, ასე რომ რეკომენდაციას მე პირადად უწევ, ყოველ შემთხვევაში თავიდან იმიტომ არ ვიწერდი ერთადერთი მიზეზი, რაც მქონდა ამ დეტალს, ის რომ ყოველი მოხსნის შემდეგ ჩასმა საკმაოდ გამიჭირდებოდა და ვფიქრობდი, რომ ყოველ ჩასმაზე რა დაუმიზნებს ისე, რომ საჭე სწორედ დადგეს, მაგრამ ვცდებოდი და გაჩვენებთ რატომაც. ამას აქვს თავისი მიმართველები, 3 ეგრეთ წოდებული შარიკი აქვს ქვემოთ და 5 ზემოთ, ანუ სხვანაირად ფიზიკურად ვერ ჩასვავთ. აქვს ესეთი 2 ცალი სადენი, ეს არის სიგნალისთვის და სხვა რა შემიძლია ვთქვა. საკმაოდ კარგი და საინტერესო ნივთია, ასე რომ ჯერ ერთი მხარე დავამაგროთ ახლა საჭეზე, შემდეგ კი თვითონ ეს დავამაგროთ გადამყვანზე, თან გავიაროთ მანქანით და ვნახოთ უკვე მოძრაობაში რამდენად კომფორტულია ან არ არის კომფორტული. აუცილებლად გასათვალისწინებელი ნიუანსი რაც არის ის, რომ ეს ბოლტები არის საკმაოდ სუსტი და დიდი ძალის დატანების შედეგად ძალიან მარტივად ზიანდება. ეს არის თვითონ გადამყვანის ბოლტები, რაც მოყვა. კვედებს როგორც ხედავთ, მოშვებისას უკვე შეექმნა პრობლემა, ზედაური კი საერთოდ მოწყდა, ასე რომ თქვენს გაითვალისწინეთ, რომ ძალიან დიდი ძალა არ დაატანოთ, რომ არ დაგიზიანდეთ ეს ბოლტები, იმიტომ რომ არის როგორც გითხარით საკმაოდ სუსტი. ამ ბოლტების მოსაშვებად საჭირო არის ესეთი 6 კუთხედი, მაგრამ რახან ზედა 2 ბოლტი მოგვიწყდა, გამოვიყენებთ ესეთ ეგრეთ წოდებულ ზვიოზდაჩკას, რომელიც არის ნომრით T20.
რაც შეეხება საჭეს, საჭე ნამდვილად ორიგინალი მომუვა, მოდელი არის Mod 08, რომელსაც მოყვება შავი ფერის სიგნალი, მაგრამ მე მქონდა მეორე მომოს საჭეც, რომელსაც მქონდა ყვითელი და გადმოვიტანე ყვითელი. იმიტომ რომ ნახდებით ალბათ თქვენ თვითონაც ყვითელი ფერის მიმართ როგორი გართულებაც მაქვს. მე ხლა კი დავამაგროთ ეს დეტალი საჭეზე და შემდეგ უკვე მანქანაზე. ძალის დატანებას არ ვაპირებ ნამდვილად, რომ ბოლტები ისევ არ დავაზიანოთ, უბრალოდ ესე მივიყვან და შემდეგ ძალიან სუბუქად გადავუჭერ. მოკლე რევიუ გავუკეთოთ ჩვენს აქსესუარს, მანქანის მართვის შემდეგ როგორი ემოციებიც დაგვიტოვა, პლუსებსაც გეტყვით და მინუსებსაც. დავიწყოთ პლუსებით. ჩემთვის ყოველ შემთხვევაში ძალიან დიდი პლუსი არის ის, რომ დაახლოებით 10 სანტიმეტრით ახლოს არის ამ დეტალის დაყენების შემდეგ საჭე და მართვა უფრო კომფორტული გახდა მანქანის. იქიდან გამომდინარე, რომ სანამ ეს დეტალი არ ეყენა, ხელი მქონდა ბოლომდე გაშლილი, რომ საჭეს მიმწვდარიყავი, იმიტომ რომ სავარძელი მაქვს მაქსიმალურად უკან გაწეული. სხვანაირად ფიზიკურად ვერ ვეტევი ამ მანქანაში, ასე რომ ეს პრობლემა ამით მოგვარდა, რაც ძალიან დიდი პლუსი არის ჩემთვის. ხარისხს რაც შეეხება, არის მართლაც რომ იდეალური, არც
მოხსნის მხრივ და არც დაყენების მხრივ არანაირი პრობლემა არ აქვს და ის მომენტი რომ შეიძლება ეს დეტალი ოდესმე ან მოძვრეს ან გაფუჭდეს ან რაღაც მსგავსი პრობლემა შეექმნას, თითქმის არ არსებობს, თუ რა თქმა უნდა ეს ყველაფერი ძალით არ გააკეთე. რაც შეეხება მინუსებს, მინუსი არის ის, რომ როდესაც პირდაპირ მივდიოდი, ანუ სწორედ, ალბათ შეამჩნიეთ, რომ საჭე ცოტა გვერდულად დადგა, მაგრამ ეს მოუგვარებელი არ არის, თვითონ გადამყვანიდან მოვხსნი, გავასწორებ და ისე ჩავსვამ, მაგრამ რასაც ვერ მოვაგვარებთ, არის ის, რომ გაიზარდა მანძილი საჭიდან მეზოვეების და ციმციმების ჩამრთველამდე. და ეს ჩამრთველები რომ გამოიყენო მოძრაობისას, თითები ბოლომდე უნდა გაშალო, რაც ძალიან დიდი დისკომფორტია მოძრაობისას, მაგრამ იმედია ამასაც მივეჩვევი. ასე რომ დღეისათვის სულ ეს იყო, იმედია მოგეწონათ როგორც ვიდეო, ასევე რევიუ. გამოიწერეთ არხი, მოიწონეთ ვიდეო, რომ მომავალშიც არ გამოგჩეთ მსგავსი საინტერესო ვიდეოები. კიდევ ერთხელ მადლობა თქვენ ყურადღებისთვის და დროებით.